Როგორი იყო 2022 წელი შიდა ქართლის რეგიონისთვის? თრიალეთმა რეგიონის 4-ვე მუნიციპალიტეტის მაცხოვრებლები გამოკითხა და მათი შეფასებები მოისმინა. გორის მუნიციპალიტეტის ქუჩებში აქტიური საახალწლო სამზადისი შეინიშნება. ქვეყანაში მშვიდობა, ჯანმრთელობა, დასაქმებულთა მაჩვენებლის ზრდა და მეტი პოზიტივი საზოგადოებაში. ეს ადგილობრივი მოსახლეობის უმთავრესი სურვილია. მათი მოსაზრებები 2022 წელთან დაკავშირებით არაერთგვაროვანია. ნაწილი მათგანი მიიჩნევს, რომ ეს წელი როგორც მათთვის, ისე მუნიციპალიტეტისთვის ნაყოფიერი იყო, ნაწილი კი თვლის, რომ გასულ წელს პოზიტიური ცვლილებები არ მომხდარა და 2023 წელს იმედიანად შეხურებს. Როგითხრათ, რომ ძალიან კაი წელი იყო, თქო ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ბევრი ცუდი რამ დაგვატყდა თავს. 2023-ში რას ვისურვებდი? მშვიდობას, სიყვარულს, რაც მთავარია, ერთმანეთის სიყვარული ვისწავლოთ, ერთმანეთის გატანა ვისწავლოთ და ყველაფერი კარგად იქნება. მე მგონი ორი გვარიყო ეს წელიწადი, როგორც ცნობის ნაყოფიერებით, ისე ეკონომიურად და მაღლა. Усвоили ჩვენ მოსახლეობას, ქართველობას და არაქართველობას ბედნიერ წელს, ახალ წელს და წარმატებული წელი ყოფილოს მომავალი. ჯანმრთელობის და ბედნიერების და მშვიდობის სა. მშვიდობა ყველაზე მთავარი არგუმენტი ჩემი არსებობის. ჩვენთვის კარგი იყო მაგალითად. და აფხრივ. სამუშაოს ფრივაც. ოპტიმირობებით. კი ბატონო, და რა სურვილები გაქვთ უბრალოდ? Ну, მშვიდობა იყოს საქართველოში. გაერთიანებულიყოს. ძალიან ცუდი. რატომ? აბა, ხალხი მშიერი დადის, გაუბედურებულია ქვეყანა, პროდუქტები გაძვირდა. მე ატენელი ვარ და იქ ახლა დაგიზგდა და ძლივს ეშველად 5-6 წელიწადი აგები. რა სურვილები გაქვთ 2023 წელს? Ну, укоцеше конде ჩვენ მომავალ თაობას. არიყო კარგი წელი, აბა კარგი იყო, მოგწონდა თქვენ თვითონვე. რატომ არიყო კარგი წელი? იმიტომ არა აქვს ხარსა, ფული არ აქვს, სამსახური აქვს და აღარა ვეღარა შოულობენ, ვეღარაფერს აჩულობენ. უმუშავრები მე ყველაზე ძალიან და მეწოდებიან, ვისაც პატარეები ხამ, უმუშავრები არიან და პენსია ვისაც არა აქვს. შვიდობა იყოს მეტი არი, მინდა და ხალხი იყოს კარგათა. აი შვიდობიან ქვეყანაში დაბერდეს ეს ჩვენი პატარები, მეტი არაფერი არ მინდა მე. 2022 წელს კასპის მუნიციპალიტეტის მაცხოვრებლების ძირითადი ნაწილი დადებითად აფასებს. მათი თქმით, გასულ წელს მუნიციპალიტეტში არაერთი ინფრასტრუქტურული სამუშაო განხორციელდა, თუმცა მეორე ნაწილი მიიჩნევს, რომ სამუშაო ადგილების სიმცირე და მოსახლეობის ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესება კვლავ ადგილობრივ ხელისუფლების ერთ-ერთ უმთავრეს გამოწვევად რჩება. რაც შეეხება მომავალი წლის სურვილებს, 2023 წელს კასპის მოსახლეობას უპირველეს სურვილად ქვეყანაში მშვიდობა ეს ახება. ძალიან კარგი წელი იყო. ჩემთვისაც პირადად რაიონისთვისაც ასეთი კასპი ნამდვილად არ მინახავს. ყოველთვის იმედით უნდა უყუროთ მომავალ წელსაც. თქვენ გილოცავ დამდეგს გენაცვალე და ყველა მინდა რომ ყველას უსურვო ბედნიერება, ჯანმრთელობა და ყოველივე კარგი. შეერია ხალხი ეხლასა და მერე შეერი იქნება. აზრი რა აქვს? არაფერი არ ამგონია რავი რომ რითი და გამახსოვდებათ ეს წელი თუ იყო რამე მნიშვნელოვანი? შიმშილითა. და მე გადავარ შიმშილში. ეგ იქნება. ჩემთვის ძალიან კარგი წელი იყო და ძალიან იმედიანი განწყობა გვაქვს მომავალ წლისთვისაც. კარგი წელი იყო. უფრო უკეთესი ყოფილი ყვეს. შვიდობა იყოს ქვეყანაზე. ჩემთვის ძალიან კარგი წელი იყო და სულთვის რავი რა მოგახსენოთ? რა ხრი იყო თქვენთვის კარგი წელი? მეთის წყალობით, ჯანმრთელობითაც, ფინანსურადაც ყველანაირად კარგი წელი იყო. კი ბატონო, და რა იმედები გაქვთ მომავალ წლისგან? უფლის წყალობით ყველანაირი კარგი იმედი მაქვს. არა უშავდა, მაგრამ უკეთესი ჯობდა. ერთი გამოსწორება გწურთ 2023 წელს? ყველაფრის ალბათ, რავი, ამ ცხოვრების. მიმდინარე წელი, რა ვიცი, შედარებით ცოტა უფრო ისეთი იყო, მძიმე, რა ვიცი, ბევრი რაღაცა ცვლილებები მოხდა. მომავალ წელს ველოდებით უფრო უკეთეს, რა თქმა უნდა, იმედებით და ასევე თქვენს გილოცავთ დამდეგ შობა ახალ წელს. არა უშას, 2022 წელი შედარებით უკეთეს იყო და მე მგონი 2023 წელი უფრო უკეთეს და უკეთეს იქნება. რავი, გამომდიარე ექედანვე დაწყებული რა. ჩემთვის არაფრით გამორჩეულია, იმიტომ რომ მე არანაირი შემოის არ მაქვს. მარტო ხელავარ, არავინ არ აფყავს სახლში და რაღაცა და მაქვს ერთი ჩვეულებრივი უბრალო ცხოვრება. მომავალი წლისგან რა იმედები გაქვთ? ჰა, ერთადერთი ჯანმრთელობა მე და სხვა არაფერი.
Caspis მოსახლეობის მსგავსად ფიქრობენ Karelis მუნიციპალიტეტის მაცხოვრებლებიც. Სამუშაო ადგილების სიმცირე და დასაქმებულთა ხელფასების ზრდა. Ეს იმსურვილების ჩამონათვალია, რომლის მოგვარებაც Karelis მოსახლეობას 2023 წელს სურს. Მათი თქმით 2022 წელი პოზიტიური იყო როგორც მათთვის, ასევე მუნიციპალიტეტისთვის. Ძალიან კარგი წელი იყო ეს წელი. Ეხლაც ველოდებით რომ კარგად მოგვიდეს. Martalia, cu la perigă de 2 gram, cum claude bi travi, ragați să-l hidit. Ara și o tarauci. Și zile, argi i kinebaro, argi celi osu, ola se usurăps, sau că te suți levi copilul os, ce s-a făcut și dulci, dau brune bune gaveți. Captria nebuli s-a cartelul pe lehos, ca la rebuli. Și a treptat și de rebit, argi. Șende bagete, vinde, madruga, cu pasura asta gete, e toale bine. Argi, o mehmare bine, cu la prit mehmare bine. La ce au zile ta câte de? Ce am să-l vizgardă, mie era pe ea, zalien tot, zalien avatava. Iseva როგორც დანარჩენ სამ მუნიციპალიტეტში ხაშურის მუნიციპალიტეტის მაცხოვრებლების 2023 წლის უმთავრესი სურვილი ქვეყანაში მშვიდობა და სოციალური ფონის გაუმჯობესება. მათი თქმით ეს წელი არც თუ ისე სახარბიელო იყო მათთვის, თუმცა არსებული რეალობის გაუმჯობესების თვალსაზრისით მომავალ წელს დიდი იმედებით შეხურებენ. 2022 იყო ძალიან ცუდი წელი. Momovali celi, tu ikneba, cum ai ceci, dat, cum am dat, cum am dat, cum am survilit, am acahla, survilit, am acahla, am survilit, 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 Tulit eli tadeki, omagram. Mai ce aflam tuliano bași, arvendul, cum a copilul. Iba, da, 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 ara vis chiar să lucrezi de sro, ai socialul de pe de masă. Nu dai echmanul, dai cargi celimo surcos, e solieta sus de sami celimainț, chiar mai și drus scole. Normal, orice ole prima, gram, disturbe drug, e test copile. Da, cu ce ore ta sunt la sami celimainț. Well, am și dobit, economie urat, ce am telobis, disturbe tiro. Orieta sunt la sami cele, carte copile. Calachistul slavici, ahlar, am gonierul, armate buli, omagram, visurul de roi, să-l copile, o să armate buli.